გამარჯობა მეგობრებო, მოდით აბა ვნახოთ თინეიჯერების როგორი სხვადასხვა ნაირი პიროვნებები არსებობს. Golden One, ანუ ოქრო ბიჭები და გოგოები, კი ბატონო, მეოთხეზე. Party animal, animal რატო ქვია, არ ვიცი, მაგრამ კაი იყოს მესამეზე. აუთსაიდერები არსებობენ, სამწუხაროდ ძალიან ცუდია, მაგრამ მართლა არსებობენ. პოპულარულები, ძალიან პოპულარულებიც ბევრი არსებობს, ვიცი ზუსტად, ამიტომ პირველზე. The Rebel, Rebel ესეც ძალიან stylish ბიჭები და გოგოებიც არსებობენ მეექვსეზე, კი ბატონო. The Drama Queen, აუ, ისე დრამას წარმოადგენენ ხუთ წუთში, კი ბატონო, არსებობენ. Nerds, ანუ ვიცი რაც არის, მაგრამ ქართულად სიტყვა არ ვიცი, სამწუხაროდ მეშვიდეზე. The Mean Ones, ანუ თავის წარმოდგენა რო აქვთ ძალიან, ამიტომ ასეთები მერვეზე. Geeks, ანუ წიგნების წაკითხვა რო უყვართ ძალიან და couple, ანუ წყვილ-წყვილად რო დადიან სულ, კი ბატონო, არსებობენ ბევრი ლაიქები და კომენტარები, მაინტერესებს მეორე ნაწილში რა იქნება და აბა შენიც, კარგად.